მთავარი უკანონობა და უსამართლობა ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე, რაც არის მორიგი მცდელობა ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან, რომ გაასამართლოს პოლიტიკური მოტივით პრეზიდენტი სააკაშვილი, ეს არის ის ორმაგი პატიმრობა, რომელიც მას მიესაჯა. დღეს ქართულ პენიტენციურ სისტემაში არ არსებობს არც ერთი სხვა პატიმარი პრეზიდენტი სააკაშვილის გარდა, რომელსაც მისჯილი აქვს ორმაგი პატიმრობა. ეგრეთ წოდებულმა მოსამართლემ მიხეილ ჯინჯოლიამ გამოიტანა ეს გადაწყვეტილება, რომლითაც ადამიანს, რომელსაც უკვე მისჯილი აქვს წინასწარი, უკვე მისჯილი აქვს მსჯავრი, მიეშალჯა დამატებით წინასწარი პატიმრობა. ეს არის უპრეცედენტო გადაწყვეტილება. თქვენ აქ ხედავთ, რომ არის ძალიან ბევრი მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი. მე ასევე ცუდად მესმის თქვენი ხმა, მაგრამ დიახ, ბძანეთ, ისმის თქვენი ხმა, თქვენი ხმა ისმის შესაძლებლობას. გზის განმავლობაში, რომელიც ფეხით ამოვიარეთ, როდესაც აქ მოვდიოდით ბეშუმში, შუქამის დღესასწაულზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია აჭარაში, სადაც ძალიან ბევრი აჭარელია, ყველას ვესალმებით, ვართ ხალხთან ერთად, სხვა შორის სულ ცოტა ხნის წინ წავიდა ირაკლი კობახიძე, რომელიც ჩამოსული იყო ვერტფრენით, არ გამოიარა ის დიდი გზა, რომელიც ჩვენ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად, აჭარლებთან ერთად გამოვიარეთ ფეხით, შევეგებეთ, მივესალმეთ, გამარჯვება უსურვეთ ძალიან ბევრ საქართველოს მოქალაქეს და მართლა ძალიან განწყობაა დღეს აქ აჭარაში. მინდა გითხრათ, რომ იგივე განწყობებია ყველა რეგიონში, სადაც ჩავდივართ. გუშინ ვიყავით კახეთში, ვიყავით თელ ავში დემოკრატიის ფესტივალზე, სადაც უამრავი საქართველოს მოქალაქე იყო და სხვათა შორის ძალიან ბევრი ახალგაზრდები. და მიხარია, რომ განსაკუთრებით ახალგაზრდები ხდებიან, რომ დღეს ჩვენი ქვეყანა არის გადასარჩენი. დღეს აქ არის ასევე ძალიან ბევრი ბავშვი ახალგაზრდა, ვინ ზეიმობს და უნდა რომ იცხოვროს დამოუკიდებელ, თავისუფალ, წარმატებულ საქართველოში. სწორედ ამისთვის იბრძოდა პრეზიდენტი სააკაშვილი, როდესაც გაათავისუფლა მათ შორის აჭარა კორუმპირებული კლანური მართველობისგან. და ახლა კლავ კლანური კორუმპირებული მართველობის დამკვიდრებას ცდილობს ივანიშვილი. არა მხოლოდ აქ აჭარაში, არამედ მთელ საქართველოში. ჩვენ ამას არ გავუშვებთ, იმიტომ რომ ქართულ ხალხს ჭირდება აღმშენებლობა, რომელთანაც ასოცირდება პრეზიდენტი სააკაშვილი. პროგრესი, რომელთანაც ასოცირდება პრეზიდენტი სააკაშვილი. ჩვენ ხალხს ჭირდება კეთილდღეობა და იმ ევროპული არჩევანის და პერსპექტივის გასაგებია, რომლისთვისაც მთელი ქვეყანა თავდაუზოგავად იბრძვის. ქაბატონთინა, თქვენ თვითონაც ახსენეთ, პლატფორმა ერთიანობის ლიდერები რეგიონებში ამომშევლებს ხდებით, ახლაც ხულოს მუნიციპალიტეტში იმყოფებით. მე მაინტერესებს კონკრეტულად მოქალაქეების მოლოდინების შესახებ, როგორია მათი განწყობა, რაზე გესაუბრებიან გარდა პრობლემების მოგვარებისა, ესაუბრები თუ არა ამომშევლებს იმის შესახებ, თუ როგორ მოუწევთ წელს ხმის მიცემა, რომ მათი ხმა კონფიდენციალურია, დაცულია და ასე შემდეგ, და მოქალაქეებს მაინც აქვთ ხო კლავ შიში, რომ თითქოს ხელისუფლება მაინც მიხვდება, რომ პარტიას მისცეს ხმა და ასე შემდეგ. ამის შესახებაც თქვენ ესაუბრები თუ არა მოქალაქეებს? რა თქმა უნდა, ჩვენ გუშინაც მაგალითად, როდესაც ვიყავით თელავში, იქ იყვნენ ცესკოს წარმომადგენლები და ბუნებრივია, ივანიშვილი ახლა ეძებს ყველა გზას იმისთვის, რომ რაღაც მექანიზმი გამოიყენოს, რომ შეცვალოს საბოლოო საარჩევნო შედეგი, მაგრამ ივანიშვილის დამარცხება გარდაუვალია. ივანიშვილის დამარცხებას ხედავ ყველგან, სადაც მივდივარ. ხედავ ადამიანების თვალებში, ადამიანების განწყობებში, რომლებსაც უნდათ ცვლილებები. უნდათ ცვლილებები ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. ხედავთ მათ შორის იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც მოსამართლედ წოდებულმა მიხეილ ჯინჯოლავმა მიიღო, თუ რამეზე მეტყველებს მისი ეს უკანონო გადაწყვეტილება პრეზიდენტი სააკაშვილისთვის ორმაგი პატიმრობის მისჯის, რომელსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრეცედენტი არ გააჩნია, ვერცერთ სხვა პატიმარს ვერ ნახავთ პენიტენციურ სისტემაში, რომელსაც ორმაგი პატიმრობა აქვს მისჯილი.
რას გულისხმობ, რომ ადამიანს, რომელსაც უკვე მიჯილი აქვს დაუმატეს წინასწარი პატიმრობა. ესეც მეტყველებს სწორედ ივანიშვილის დამარცხებაზე, დამერწმუნეთ, ესეც მეტყველებს მის შიშზე და იმაზე, რომ ძალიან კარგად გრძნობს და ხედავს, რომ ის მარცხდება. ყობახიძის აქ მოსვლა ვერტფრენით, ჩამოფრენა, რომელმაც ვერც კი გაბედა, რომ ხალხში გასულიყო, მოქალაქეებს მისალმებოდა. ესაუბრა სწორედ მათ პრობლემებზე. აი აქ ყველა აჭარელი, ვინც დღეს აქ არის მოსული და ბათუმიდან არის ამოსული, ამბობს, რომ საშინელ მდგომარეობაშია ინფრასტრუქტურა, საშინელ მდგომარეობაშია გზები, მათ შორის ის გზა, რომელიც მოდის შუამთისკენ ბათუმიდან, რომლის შეკეთებასაც სხვათა შორის ჯერ კიდევ ივანიშვილი პირდებოდა ხალხს 2013 წელს, როდესაც პრემიერის რანგში იყო აქ ამოსული ბეშუმში. შემდეგ იგივე დაპირება გასცა ღარიბაშვილმა, იგივე დაპირება გასცა ყობახიძემ და ამ დაპირებებით დაიღალა ხალხი, ამ დაპირებების აღარც ჯერა ხალხს. ხალხს უნდა ცვლილებები, ხალხს უნდა მთავრობა, რომელიც მუშაობს მათ ინტერესში, დაკავებული არა პოლიტიკური მართსაჯულებით, პოლიტიკური შურისძიებით, ზიზღით, დაპირისპირებით, ძალადობის კენ მოწოდებებით, რასაც მუდმივად ვისმენთ. აი პაპუაშვილი რომ გვაშინებდა, სადაც არ უნდა წახვიდეთ, იქ ძალადობით დაგხვდებითო. სად ხედავთ აქ ძალადობას? აქ არის მუსიკა, აქ არიან ბავშვები, აქ არის ძალიან ბევრი თავისუფლების მოყვარე ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს საკუთარი ქვეყანა, უყვარს მათ შორის ეს დღესასწაული. მე მინდა რომ თითოეულ აჭარელს მიულოცო შუამთობა, უსურვო მათ და მათ ოჯახებს სიუხვე, კეთილდღეობა. ეს ყველაფერი მე მჯერა რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ერთიანობით მოუტანოთ ჩვენს ქვეყანას. ყველგან სადაც მივდივარ ვხედავ იმას, რომ ხალხის მთავარი დაკვეთა დღეს, საზოგადოებრივი დაკვეთა განსაკუთრებით ოპოზიციის მიმართ არის სწორედ ერთიანობა. ერთიანობით ჩვენ გავიმარჯვებთ, ერთიანობით გაიმარჯვებს საქართველო. ეს არის რწმენა, რომელსაც ხედავ საქართველოს თითოეულ მოქალაქეში, ყველა კუთხეში, სადაც ჩვენ მივდივართ. იქნება ეს თელავი, იქნება ეს დედოფლის წყარო, იქნება ეს ზემომთიანი აჭარა, თუ სამეგრელო, სადაც ასევე ვიყავით, იმერეთი, სადაც გეგმავთ შეხვედრებს, გურია, ყველგან, ყველგან საქართველოს მოქალაქეებს სურთ ცვლილებები, ცვლილებები ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის გადასარჩენად და იმისთვის, რომ ქვეყანა კიდევ ერთხელ წავიყვანოთ წინ. როგორც ეს ერთ დროს ხდებოდა, როდესაც საქართველო იყო მოწინავე ქვეყანა, როდესაც საქართველო და მიხეილ სააკაშვილი მეგობრობდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან, მეგობრობდა დონალდ ტრამპთან. ახლოს აქ ბათუმში ჩამოყვანილი ყავდა სწორედ დონალდ ტრამპი პრეზიდენტ სააკაშვილს და ახლა დონალდ ტრამპთან ასოცირებული მთავარი სიმბოლო, ტრამპ ტაუერი ეგრეთ წოდებული, ძალიან მაღალი სასტუმრო, რომელიც ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოა, რომელიც ასოცირდება დონალდ ტრამპთან, იქნებოდა ბათუმში, საქართველოში. მაგრამ ეს პროექტიც, ისევე როგორც ყველა სხვა დიდი პროექტი, რომელიც დაგეგმილი ჰქონდა პრეზიდენტ სააკაშვილს, მათ შორის ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც უდიდესი შესაძლებლობა იქნებოდა ქართველი ახალგაზრდებისთვის, იმისთვის, რომ მიიღოთ განათლება და ჩვენი მოსწავლეები საერთაშორისო კვლევებში აჩვენებდნენ საუკეთესო მაჩვენებლებს. ეხლა მაგალითად სამწუხაროდ 66 ქვეყნიდან საქართველო 63 ადგილზეა მათემატიკის მიმართულებით, ასევე სამწუხაროდ არ გვაქვს სახარბიელო მონაცემები მეცნიერების მიმართულებით და ეს არის სწორედ დარგები, რომელიც უნდა განვითარდეს იმისთვის, რომ საქართველომ შეძლოს წარმატების მიღწევა და საქართველოს თითოეულ მოქალაქე შეძლოს, რომ კონკურენტუნარიანი იყოს მათ შორის გლობალურ ბაზარზე. ეს არის მათ შორის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი დაპირება და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გუნდში არიან ადამიანები, ვისაც ძალიან კარგად ესმით ხარისხიანი განათლების ფასი, ხარისხიანი განათლების მნიშვნელობა, იმიტომ რომ განათლების გარეშე არ არსებობს საზოგადოების ფუნდამენტი, წარმატებული საზოგადოების, წარმატებული ქვეყნის მთავარი ფუნდამენტი არის განათლება და განათლებული ახალგაზრდება. ამიტომ იყო, რომ პრეზიდენტი სააკაშვილის უდიდესი აქცენტი იყო სწორედ განათლების სფეროზე. ხა მეც მაგალითად ბნელ 90-იან წლებში გავეკეთე იმ კორუფციას, რომელიც გამეფებული იყო ქართულ უნივერსიტეტებში, უმაღლეს სასწავლებლებში. წავედი ამერიკის შეერთებულ შტატებში, იქ მივიღე განათლება, დაუბრუნდი აქ საქართველოში, ჩემს სამშობლოში, ჩემს უსაყვარლეს სამშობლოში, რომლის თითოეული კუთხე და კუთხე
ჩონჩული ძალიან მიყვარს, რატომ? იმისთვის, რომ ჩვენ გვინდა, რომ ამ ბავშვებმა აქ მიიღონ საუკეთესო განათლება. აქ ჰქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ ამერიკული განათლება პატარა ელენემ კი არ მიიღოს მასაჩუსეტის საერთაშორისო მასაჩუსეტის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში. არამედ მიიღოს აქ ბათუმში, ბათუმის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში. ჩვენ ძალიან ბევრი კონტაქტები გვაქვს უმაღლეს სასწავლებლებთან ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის წამყვან ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში, მასაჩუსეტის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში და სწორედ ასეთი პროფესორების, ასეთი ლექტორების, ასეთი ტექნოლოგიების ჩამოტანას გეგმავდით, გეგმავდა პრეზიდენტი სააკაშვილი აქ საქართველოში, იმისთვის რომ აქ ჰქონდეთ ბავშვებს, ახალგაზრდებს ხარისხიანი განათლების უფლება და შესაძლებლობა და ამ ბავშვებს იმის არეშინოდეთ, რომ მათ დედებს მოუწევთ საზღვარგარეთ წასვლა სამუშაოდ. ეხლა ერთ-ერთი მთავარი შიში, რაც ბავშვებს აქვთ, არის ის, რომ ან დედას, ან მამას, ან დეიდას, ან მამიდას მოუწევ საზღვარგარეთ წასვლა. სამუშაოდ 70% საზღვარგარეთ მყოფთა ევროკავშირში არიან სწორედ ქალები და აქ ბებიებთან და ბაბუებთან. რა თქმა უნდა, ძალიან დიდ სიტყვაში გაიზრდებიან, მაგრამ ეს ნაკლოვანება, რასაც ტოვებს მშობლის იძულებით ემიგრაციაში წასვლა, არის დიდი ტკივილი, რომელსაც დღეს ბავშვები ატარებენ. ჩვენ ეს უნდა შევცვალოთ, ეს უნდა დავასრულოთ. მათ გულებში კვლავ უნდა გავაჩინოთ მომავლის იმედი. და მე ვხედავ, რომ დღეს აქ ამ ადამიანებში ნამდვილად არის ამ მომავლის კაბატონტინა. მე მჯერა, რომ ერთიანობით ჩვენ ამ ცვლილებებს, რომელიც ჩვენს ქვეყანას მართლაც სასიცოცხლოდ ჭირდება, აუცილებლად მოვიტანთ ქართულ ხალხთან ერთად 26 ოქტომბერს. კაბატონტინა, თქვენ ცოტა ხნის წინ ახსენეთ პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, სწორედ ამ კონტექსში მინდა კითხვა დაგისვა, გულისხმობ დემოკრატიის ფესტივალს, რომელსაც გუშინ ოპოზიციური პარტიები ესწრებოდით, ამაზე პაპუაშვილმა გუშინვე თქვა, რომ დანიის სახელმწიფოს დაფინანსებით წინასაარჩევნო აგიტაციას რამდენიმე რადიკალური პარტია მართავს. ერთის მხრივ პარლამენტის თავმჯდომარე თავს დაესხა პარტნიორ ქვეყანას, მეორეს მხრივ თქვენზეც მიიტანა იერიში. ცოტა ხნის წინ ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი მედიასთან იქ, სადაც ახლა თქვენი მყოფებით ირაკლი ყობახიძემაც გააკეთა, შეგვიძლია ეს კომენტარი ახლა მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი ისევ. მე როგორც ვიცი, ამ გრძელდებულ დემოკრატიის ფესტივალზე გამოფენილი იყო მათ შორის სააკაშვილის სურათები. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ რეალურად ტარდება ავტორიტარიზმის ფესტივალი. ყველა სამწუხარო ის არის, რომ ავტორიტარიზმის ფესტივალს საქართველოში პირდაპირ აფინანსებენ უცხოელი დონორები. ძალიან ცუდია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს არის არასწორი ჩარევა საარჩევნო პროცესებში. სამწუხაროდ არჩევნები წარიმართება საარჩევნო პრინციპების უხეში დარღვევის ფონზე, თუმცა ეს დარღვევები რეალურად შედეგებზე ვერ აისახება. ქართული საზოგადოება კარგად ხედავს ყველაფერს. აქედან გამომდინარე, როგორც ჩარევა არ უნდა განხორციელდეს, მათ შორის გარე ჩარევა საარჩევნო პროცესებში, რა თქმა უნდა, ეს გავლენას, რაიმე არსებით გავლენას არჩევნების შედეგებზე ვერ მოახდენს. მათ შორის ვერც უცხოეთიდან დაფინანსებული ავტორიტარიზმის ფესტივალები ვერ დააბრუნებს საქართველოში ავტორიტარიზმს. ხოი, როგორი იქნება თქვენი შეფასება ყობახიძის ამ განცხადებაზე? ის ამბობს, რომ ეს იყო ავტორიტარიზმის ფესტივალი, რომელსაც უცხოელი დონორები აფინანსებენ რეალურად. იმდენად უსიცოცხლო, უშინაარსო განცხადებაა, რომ სიმართლე გითხრათ, სერიოზული კომენტარის გაკეთება არც კი ღირს. დემოკრატიის ფესტივალი თელავში იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ შევხვედროდით უამრავ საქართველოს მოქალაქეს კახეთში. დღეს შუამთობა ასევე არის ჩვენთვის დიდი შესაძლებლობა, რომ შევხვდეთ საქართველოს თავისუფლების მოყვარე, თავისუფალ ხალხს, საქართველოს მოქალაქეებს აქ აჭარაში, მაღალმთიან აჭარაში, ბეშუმში. ვიყავით ასევე წალენჯიხაში, ასევე დემოკრატიის ფესტივალზე, სადაც შევხვდით ძალიან ბევრ წალენჯიხელს, ზუგდიდელს, ძალიან ბევრ მეგრელს, ძალიან ბევრ საქართველოს მოქალაქეს და ასევე იგეგმება, მე როგორც ვიცი, რამდენიმე ასეთი ღონისძიება, მათ შორის თუ არ ვცდები ქუთაისში, ასევე გორში. ჩავალთ ყველგან, ვიქნებით ყველგან, სადაც არიან საქართველოს მოქალაქეები, სადაც არის ნათელი მომავალი ჩვენი ქვეყნისთვის და ივანიშვილის პარტიის წევრები
მათ შორის ირაკლი კობახიძე, ასე დაიმალონ ხალხისგან. ვერტფრენი დაჯდნენ, იზოლაციაში მოაქციონ საკუთარი თავი, მარტო საკუთარ თავს მიესალმონ და მარტო საკუთარ თავს ელაპარაკონ. იმიტომ რომ საკუთარი თავების და მათი კორუმპირებული კლანის გარდა აღარავის ჯერა ამ ქვეყანაში, რომ ივანიშვილი რა პროპაგანდაც, დეზინფორმაციაც გზაც არ უნდა გამოიყენოს ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით, რომ ის არ დამარცხდება. ყველამ იცის, რომ 26 ოქტომბერი იქნება ცვლილებების დღე ჩვენს ქვეყანაში. როდესაც ასეთი უსიცოცხლო ხალხისგან დაშორებული, ხალხის პრობლემებს მოწყვეტილი, ვერტფრენით მოსიარულე პრემიერი კი არ გვეყოლება, არამედ გვეყოლება მთავრობა, რომელიც იქნება ხალხთან. გვექნება ეკონომიკა, რომელიც იმუშავებს ხალხისთვის. გვეყოლებიან მინისტრები, რომლებიც იზრუნებენ ხალხის პრობლემების მოგვარებაზე. გვეყოლებიან ის პოლიტიკოსები, რომლებიც ერთი ოლიგარქის, კორუმპირებული რუსი ოლიგარქის ძალაუფლების შენარჩუნებაზე კი არ იქნებიან ორიენტირებული. არამედ იმაზე, რომ საქართველოს შეეძლოს კვლავ იყოს მოწინავე ქვეყანა. მაგალითად, ასოცირების ტრიოში, სადაც საქართველო ყოველთვის მოწინავე ქვეყანა იყოს, ხათიშორის ეს კონსტრუქცია საერთოდ თავის დროზე სწორედ პრეზიდენტი სააკაშვილის მოფიქრებული და შექმნილია. მაშინ მოლდოვა და უკრაინა ჩვენ გვიყურებდნენ როგორც რეფორმების მთავარ მაგალითს, როგორც მოწინავე რეფორმატორ ქვეყანას. და ახლა მოლდოვასთან და უკრაინასთან გახსნილია მოლაპარაკებები ევროკავშირთან და გაწევრიანებასთან დაკავშირებით. რა ხდება საქართველოსთან მიმართებაში? საქართველოსთან მიმართებაში გაყინულია ევროინტეგრაციის პროცესი. სამწუხაროდ, პრაქტიკულად ყოველდღიურად ვიღებთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ კი არ იზრდება დახმარება საქართველოსთვის, არამედ მცირდება და იყინება სწორედ ივანიშვილის რუსული კანონის გამო, ივანიშვილის რუსული პოლიტიკის გამო, იმის გამო, რომ დღეს ივანიშვილი ამერიკის პრეზიდენტებთან ერთად კი არ დგას, როგორც პრეზიდენტი სააკაშვილი იდგა. არამედ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტერორისტული ორგანიზაციის ჰამასის ლიდერთან ერთად დგას ირანის პრეზიდენტის ინაუგურაციაზე, სადაც დარბაში გაისმის შეძახილები სიკვდილი ამერიკას, სიკვდილი ისრაელს. ჰამასის ტერორისტული ორგანიზაციის ლიდერთან, რომელიც რამდენიმე საათის შემდეგ ამ ღონისძიებიდან, რომელსაც ესწრებოდა კობახიძე და პრაქტიკულად მხარდამხარ იდგა ჰამასის ლიდერთან, მოხდა მისი ლიკვიდაცია, ხო? იმიტომ რომ ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია. ესენი არიან დღეს ივანიშვილის მოკავშირეები და მეგობრები. ვინ არიან მისი რეჟიმის მოკავშირეები და მეგობრები? ეს არის ოკუპანტი რუსეთი და ოკუპანტი რუსეთის რეჟიმი, ეს არის ირანი, ეს არის კომუნისტური ჩინეთი, სადაც ასევე დადის პრემიერი ღარიბაშვილი. და ნაცვლად იმისა, რომ როგორც ჯერ კიდევ 2012 წელს პრეზიდენტი სააკაშვილი პრეზიდენტ ბარაკ ობამასთან განიხილავდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იმისთვის რომ საქართველოსთვის გაიხსნას ეს უდიდესი ბაზარი და ეს უდიდესი შესაძლებლობა, ახლა ამდენი წლის შემდეგ, 12 წლის შემდეგ, არამცთუ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებაზეა საუბარი, არამცთუ ვიზა ლიბერალიზაციაზეა საუბარი ამერიკის შეერთებულ შტატებთან, არამედ იმაზე, რომ $95 მილიონი, რომელიც გამოყოფილი იყო კონკრეტულად საავადმყოფოების მშენებლობისთვის, სკოლების მშენებლობისთვის, სკოლების და საავადმყოფოების რეაბილიტაციისთვის, მედპერსონალის და მასწავლებლების გადამზადებისთვის, მაშინ როდესაც სასიცოცხლოდ გჭირდება ჩვენ სწორედ ეს დახმარება, რა მოხდა? ეს დახმარება შეწყდა. ამერიკის შეერთებული შტატები იძულებული იყო, რომ ეს დახმარება შეეწყვიტა ივანიშვილის რუსული კანონის და პრორუსული ნაბიჯების გამო. მაგრამ მინდა დავპირდე საქართველოს მოქალაქეებს, რომ საქართველოში ხელისუფლების ცვლილების შემდეგ 26 ოქტომბერს ჩვენი ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან აღდგება და არა მხოლოდ აღდგება, არამედ გადავა თანამშრომლობის სულ სხვა ნიშნულზე, სადაც ჩვენ აუცილებლად მივიღებთ ვიზა ლიბერალიზაციას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, გავაფორმებთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან და მერწმუნეთ, ძალიან მოკლე დროში გავხსნით მოლაპარაკებებს ევროკავშირთან, გაწევრიანებასთან დაკავშირებით და მოკლე დროში გახდება ჩვენი ქვეყანა ღირსეული, წარმატებული ევროკავშირის წევრი სახელმწიფო.